Goris Dillas. Sandokhadze Gureşidze. Kargi ak Zebniauri Marjuniu. Gadaitana tamashi dartsmelia. Kidev erti pasi da 1-1. David Upilavam gaatanabra Angarishi matchi 74 tsutze. Უმნიშვნელოვანესი გოლი, რომელიც გაიტანა გია ჭიაბრიშვილის გუნდმა. Სცენარი ახაც იგივეა ჯერჯერობით, როგორიც იყო დინამო თბილისისა და ტორპედოს შეხვედრაში. ო დარშა დაახლოებით 16-15 წუთი ძირითადად დროის ამოწურვამდე. ეს პასი გაბაძის გადაცემა იყო რიკოშეტი, მერე სიხარულზე შეხვდა და უბილავამ ჩაკეტა შორეული ძელი. კი, თან ძალიან კარგად. ნახოთ, აბა რამე ხო არ იყო დარღვევა მაინც. Aranayri, aranayri darğova subtad gaitana Lokomotivma. 1-1. Tsonastoroba aghdga dghevondel shekhvedrashi gaatanabra Lokomotivma zalyan mishnelovan momentchi. Zalyan chota dro da martlats dghes ak kamarjoba zalyan didi kam ese vtkvat bizgi ikneba Lokomotivistvis gavides evro turnirze. Chatsodeba Sajarimoshi Gavashelishvili miigo burti gzeldeba sheteva dartqma 2-1 mamia Gavashelishvili. Gaitana da სამი ქულა შეიძლება მოუტანოს ამ გოლმა თბილისის ლოკომოტივს. მატჩის 82 წუთზე შესანიშნავად შესრულება. საოცარი შესრულება იყო. აი, კლასი აჩვენა ამ სიტუაციაში. აი ეს მოძრაობა ძალიან ისე წავიდა. ფაქიზად, ფრთხილად კობახიძე მოატყუა და ალავიძესაც გაუტარა ბურთი. აი ეს მოძრაობა და დარტყმაც დაბალი ზუსტი, ბრავო. კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი მიიღება ამ ბურთის, აი აქ შესანიშნავი მოძრაობა და ბურთი ფეხებს შუა გაუტარა მერე მიხეილ ალავიძეს.